მოგესალმებით. როგორ ახარ ძვირფასებო? გავხსენ. ახლა სრიალია ჩემი ხელები. სრიალებს გაგახელები. ჩააჭირე. Daska. ეს არ უნდა მოიწიოს. დაისხა. ეს ბოთლია, ეხა ვუყიდეთ 15 ლარად. ეს არ უნდა მოიწიოს, როგორც ვიცი. აი ნახე. საიდან ილევა, გავგიჟდები. აქედან თუ ილევა, მეც არ ვიცოდი, ბავშვმა კი არა. მერთო შენ მოყალი. ხო. ყველა მხრიდან ილევა. რა სისულელეა, რაზე დამე. ეს ღმერთო შენ მიშვი. ასე ილევაო და მეგონა მე აქედან მოდიოდა და თურმე აი აქედან მოდის სათხაც გვერდებიდან ღმერთებიდებულო. კიდევ კაი ცვირიანი არა. ერთ წამს მოვწმინდა მას. აბა ეხლა მევსინჯო და როგორ დავле. რა სისულელეა. პირისად უნდა მიადოს. ღმერთოდი, კაი ამას მუხრანის მივცე. არა რა, რომ მომაქვს ეგეთი რაღაცა, აქედან მოდის ზემოდანო და ზემოდან არაფერი არ მოდის, გვერდებიდან მოდის. ეს მივცეთ მამას. ბოთლი მინდა ვეძახო. ნასკები რა ჭირს, სველი ქონდა ფეხი? ეხა მე და ადა მოვედით ქალაქში ვიყავით. მოდი ნასკები შეგაცო. დედიკო გაუშვე იმან წყალი და მერთო დიდებულო. მოდი. Ai. Está lixe. Pega. Isso. Nera galie. Das Jandi. Kode age. Sweli gama. Ხო, ბევრი არის ის შენი. ქალაქში ვიყავი ეხლა. ჩაურთეთ. ხო, აი აგერ ჩანს, თუ საიდან გამოდის. რატო არ დავხედე, უნდა დამეხედა. მაგრამ აქედან მოდისო რომ მითხრა. ჩაურთეთ არა ყვილოთ. გეხვეწებით ეხლა. გეგა, ცოტა ხანს ჩაურთებება. საბუთი გეგასი. სკოლის რაღაც ნოტარიულად დამტკიცე, რა სისულელეა, საიდან მექნება სხვისი მოწმობა, ისეთ რაღაცეებს იმას იზავენ, მოიგონებენ, ოღონდ სადმე რამე თანხა შეიტანო. 57 ლარის არის. ეხლა რაც მოიტანე და გეტყვით აი, მარტო ერთი პატარა ფანტა. ეს ბანანი თითქმის 10 ლარამდე იყო, 6 და
80 ეწერა მე მგონი, თუ 6.5 არ ვიცი, ერთი ხერხელი მოვიტანე და ერთი ცალი ყველი მოვიტანე. ეს ყველი არის მარტო 40 ლარის. მოკლედ. ჭიქები აქ წამოიღეთ მერე. გეგა, სიცხე გავიზომოთ, მერე სიცხიანი დავტოვე გეგა. ბანანი უნდა შევახმარებინო. გუშინ 3 რომ შეჭამე. და მართალია 3 შეჭამე გუშინ და კოთხარი. ი დედა. გეგა, პეპა ჩართე. გეგა! ადა რამდენი ხანი არ იყო ეხა? გეგა 5 გეგა არ იყო დრება. და ვინ არიან ეს ბიჭები, სულ რო უყურებთ ამათ? მე არ ვუყურე. გეგა უყურებს. რან არისთვის არსებობს კოდექსი? არ ვიცი. არ ვიცი. ადა ბანანი დაგიჭრადე. გეგა შენ დედი მე გეგა. დაგიჭრა? დადიკო შავი აქვს აქ. მე არაფერი არა. Another baby. ოდნა მქონდა ეხა ერთი წერტილი. ესეც მაგიტო მოვანჭერი, ამასაც რო ნახავენ არ ჭამენ. What's this? მაინც არის ცოტა. გეგას ქონდა მაღალი სიცხე, მაგრამ სხვა გზა არ მქონდა. რომ არ წავსულიყავი და რო არ გამეკეთებინა 1 აპრილამდეო და ხვალ მიუტან სკოლაში. დღეს მიუტანეს მშობლებმა, მაგრამ ყველას ვიღაც ყავს სახლში და მე არავინ არ ამყავს და ვერ არ და წავიყვანე გაციებული ბავშვი. რო გამეკეთებინა. გეგა და გოდეთ ჩოვლები დარჩებიან, მაგრამ მე გეგას მაღალი სიცხე რო ქონდა. წავლები მიმეცი, ცოტა დაწევა დაიწყო, თუ არა მერე წავედი. 4-ის ნახევრიანს გავყევი. ხონს გავაკეთებ მერე. ამათ დობიანი ვაჭამე. ეს ვაჭამე ჩაი და პურით შოკოლადიანი. აი და მავიწყდა მოვიტან მეთქი და დაიცა ეს ჩემთვის მოვაძრე? თუ გეგასი? მოგეცი? კიდა? დაგიჭრა? დაგიჭრა? გადამ დამიჭერიო. ხო და ახაც ვიფასებო. ყოველ ჯერზე დავიღალე მართლა რომ სულ რაღაცის თქმა მიწევს, მაგრამ ერთს ავადმყოფს უნდა ვოპასუხო, როდესაც ჩემს ვიდეოს უსმენ ძვირფასო. სულ ვიძახი რომ გულდასმით უსმინეთ მეთქი. აი მათთვის. მე გუშინ ვიდეოში არ მითქვია ჩემი ძმისშვილები არ ჭამენ მეთქი. რომ მივდივართ მეთქი, იქაც მეთქი არ ჭამენ ჩემი შვილები. წარმოიდგინეთ და ყველა ხედავთ ისედაც რომ იქაც იგივე რაღაცებს ვაკეთებ, იმიტომ რომ იმას ითხოვენ და ვაკეთებ და მიირთმევენ. ლიკამი იცის რომ უყვარს გეგას სოსისი და ყოველთვის როცა იცის რომ მივდივართ ახვედრებს თავის შვილებსაც უყვარს და რა თქმა უნდა ჩემებსაც უყვარს და ახვედრებს. მე არ მითქვია გუშინ ჩემს ვიდეოში რომ ჩემი ძმისშვილები არ ჭამენ არაფერს მეთქი. ყველაფერს ჭამენ. ნებისმიერ რაღაცას ჭამენ, მიირთმევენ, იმიტომ რომ უყვართ რა მორჩი ეს ვის და აუ ეს რა არის
გაგიჭყლებია. აგეთი. ჩავაგდან აგარში. ხო. ხო და ასე რომ თან როგორ აგრესიულად იწერება ღმერთო დიდებულო. შენი აგრესიის ვის ეშინია? ძალიან მეწოდება შენნაირები. ჩემნაირი აგრესიული რო გავცეცხლდე, მე ჩემი თავის მეშინია, რო იცოდე. შენისთანა და შენნაირების კი არა. ღმერთო დიდებულო. ასე რომ თქვენი აგრესიები თქვენ თვითონ თქვენს ოჯახში, ოჯახის წევრებთან ამოანთხიეთ თქვენი ბოღმა და იქ გადადით იმათთან, ჩემთან კი ნუ მოდიხართ. ყველა ტვინაღრძობი და აი როგორ თქვა კიდე, არ მინდა ესიც რა ქვია. მაშინ მეც თქვენნაირად უნდა გარდავიქცე და თქვენნაირად არა მეშინია უარესი არ გავხდე. უარესი. ასე რომ როცა ვიღაცასთან კომენტარებში ანთხევთ ბოღმას, თქვენი ბოღმები თქვენ დაგახშობთ, თორემ მე თქვენი ბოღმით ვერას მაკლებთ რა. ძალიან კარგად ვიცი ვინც ხართ. ძალიან კარგად და მეწოდები. ვიცი რატომაც წერ. ამიტომ რა გიყო ეხლა კი მეწოდები, მაგრამ მე არ დამიკეთებია შენთვის არაფერი, ეს რო ძალიან კარგად იცი და მე არ ვარ შენნაირი გულღრძო ბოღმიანი და სუსტად შენნაირი რო არ ვარ, მაგიტოა რომ ეს გაღიზიანებს ვიცით, ხედავთ. რა გავაკეთო ეხლა მე? ამით. ხო. კიდევ გამწარებული ხარო ქალო თუ რაღაც გამწარებული არ ვარ. თქვენს მესიჯებს რო ვუყურებ, რამოდენიმეს ორი იყო. მაგრამ იცის რომ ერთგან დაბლოკილია და მეორე გააკეთა. რა არის იცი? თვითონ რომ ხართ გამწარებულები ჯერ თქვენი ცხოვრებით. მერე ჩემს ვიდეოებს რო ჩამჯდარ ხართ გამწარებულები. ამ ჩემი ვიდეოებიდან რამე კარგი ისწავლეთ. სასწავლი გაქვთ ნამდვილად. მოკლედ ეს. მე აბა ძალიან ხალისობ თქვენ კომენტარებზე პირიქით. ბევრი დაწერეთ. ბევრი დაწერეთ. რა კარგად მივდიოდი, იცით? სულ თავიდან რო იწერებოდა იწერებ. პირიქით, თქვენ ჯინაზე მოვდივარ. მართლა. თქვენი და თქვენნაირების ჯინაზე პრინციპში ვიღებ ვიდეოებს და მოვდივარ. თქვენ რო გაგითბოთ გული. ბედანებება ამჩვევია. მე ვარ ესეთი. რო დავნებდი? მაშინ ღმერთმა არ მომცა დანებების უფლება და უკან გამომიშვა. ასე რომ სანამ მე მწამს და მჯერა რომ ღმერთი ჩემს გვერდშია, თქვენ კი არა. ვერავინ ვერაფერს ვერ დამაკლებთ. ასე რომ გასკდით ბოღმიანებო. ესეც ასე. ეხლა ხომს გავაკეთებ. ძალიან მომინდა ღომი.
მართლა მაგიტო იყო რომ ყველი ვიყიდე. ახლა უნდა დავითვალე ჩემი ჩეკები. რომ რაც გათვლილი მაქვს, გავაკონტროლო, არ გადავწდე. მე ისე ვაკეთებ. ხორცი ღირსო ხალხო 40 ლარი ახლა ნიკო დეიდა მეუბნებოდა. რა გოშველება ხალხო 20 ლარით მოგიმატეთ პენსია უთხრეს და ახლა 1 აპრილიდან ჩვენი მგზავრობაც იმატებს 80 ცეტრი რო იყო, ახლა ხდება 1 ლარი. მე მგონი მარტო მე გავიდე პირველმა ახლა აქ და დღეს ვინც იმგზავრა იმ მარშრუტით. სხვაობა არ იციან ჯერჯერობით ვინც გიმგზავრობენ პირველიდან მძღოლმა თქვა რომ ეს ამობეჭდილიც კი აქვს რომ მგზავრობა ხდება 1 ლარი. 20 ლარი რომ მოამატეს პენსიებს, რა თქმა უნდა მოიღებენ, ხან იმას ემატება, ხან იმას, ყველაფერზე ემატება თითქმის. მე რომ მივდივარ მაღაზიაში და რომ მომაქვს რაღაცა, ხო ხედავთ როგორი რაღაცნაირად ვითვლი, მართლა ვითვლი, იმიტომ რომ რა არის ამდენის და სხვადასხვა ანიკო დეიდაც ორჯერ ან სამჯერ დაიცა და რამე გაქვს ამდენის. კიდე გადავითვალოთ შეცდომა არ გქონდეს. აი ეგეთი არის ადამიანიც. ხოდა თავარია ჩემ შვილებს გქონდეს ჯანმრთელობა, არაფერი არ მინდა. ეხა ისევ ის დაგამახსენდა სიცხე რო აქვს. გეგას მარა ყელი აქ წითელი. ტკივილებიც აქვთ. იგივე არის რაც მე და მე რომ ჩემი თავისთვის მიმეხედა. შეიძლება არც დამართნოდათ ამ ბავშვებს, მაგრამ მე რომ ჩემთვის ვერ გავიმეტე ლარიანი წამალი და მე თუ ვერ გავიმეტე, არავინ ჩემთვის არ გაიმეტა. ვერ მიხვდა მუხრანი მიცის, მე რომ არ ვითხოვ ისე რომ მე მართლა ისე გამოვდივარ. ყოველთვის ვცდილობ რომ წამლების გარეშე გამოვიდე და გამოვდივარ, მაგრამ ესენი ბავშვები არიან და ამათ უფრო უჭირთ. რა ვიცი, გამოსვლა უჭირთ. ეხა გეგა ესე ძალიან მე ჯერ არ მყოლია, ინგალაციებს უკეთებ. რამე წამალი ვიყიდე მეთქი, იცით აი ეს რო ვუყიდე, სადაც უყიდე უფრო და გეგასაც რო დაეწყო. ამას ვასმევ და მარტო ნუროფენს, всё, ინგალაცია. მე წარაფერს არ ვუკეთებ. ეხლა ვიფიქრე კოკლავს ვუყიდი მეთქი, ანტიბიოტიკი არის, მაგრამ ადა რომ მიმყავდა და ადა რომ თან მახლდა ბავშვი ესეთ წვიმაში ვერ ივლის იმდენს რამდენსაც მე და ხო გაჩვენეთ ეხლა რა საბუთი ერთი ფურცლის გამო წავედი და ქსელოასლი მე ვუთხარი რა იმ გოგოს რომ მაგალითად მეთქი პირადობის ქსელოასაც ხო ვერ ამობეჭდავ მეთქი და არაო ვერ ამოგიბეჭდავ მე უმითხრა და აი ამაზე წავედი ნოტარიულად დამტკიცებული რომ აი ადასტურებენ რომ მართლაც ჩემი შვილია და ჩემი მოწმობა მაქვს ჩემი შვილის ეს უნდა მივიტანო სკოლაში ეს გოდე რომ გამესდება ცოტა დიდი რო იქნება მე კარგი არა უშავს ამათ დატოვებას მაგრამ ძალიან ძნელია აი რომ მიდიხარ სიცხე ამბავს ტოვებ და სულ იმაზე ფიქრობ არიქა ხო არა უწია რამე ხო არ მოხდა ან რა ვიცი ჩემი წასვლა სადმე ისინი ცუდად რო არიან მაშინ არ აღერს მარტო დატოვებ რთულია ძნელია ხო ესენიც ბაღში არ წამიღია სკოლის რო იყო ის შევავსე სკოლის რაღაც რომ მქონდა შესავსები ის გამიფუჭდა წუხელ შევავსებ მეთქი და 7 წლის შემდეგ როგორი წარმოგიდგენიაო რომ უნდა დამეწერა ის რა რჩევას მისცემ დირექციასო თუ რაღაცა იქ ჩავწერე და 7 წლის შემდეგ ცარიელი დავტოვე რა ხო და მივწერე მასწავლებელს დღეს გოდეს გავატანე წერილი რომ
თუ არ შეწუხდები თქო ესე დამემართა მეთქი და მეორე გამომიგზავნა უცებ შევასე და უცებ ჩავდე გოდეს ჩანთაში. ეს ხვალ მე უნდა გაუტანო ჩვენი დაბადების მოწყობების ასლებთან ერთად და მარტო ჩემი პირადობა მქონდა რა არის დე. ბანანი მასვია. გაგხდი ეს ცეკვისთვის გამამზადე ეს ბავშვი და მე მოდი გაგხადო. ჭამე? შეჭამე? და კიდე კიდე ბანანი. გეგასაც წავიყვანდი მე ესეც. მოდი დედი. რატო არ დალიე? შეინახე ის თორე მეტი არ მაქვს მე პატარა ბოთლი მოგიტანე. გაღავი. უნდა დავითვალო. ზედმეტად ბევრი მეჩვენება ჯერ მზადრო აპრილი არ დაწყებულა და გოდე მათხოვე შენი ტელეფონის კალკულატორი უნდა დავითვალო ესენი. მომედა შვილო. არ გეყო დედიკო? გაიწიე. ეს 32 და 85. არ მინდა რომ იყურე, წადიდე. მიდი, შენ იტყვი და მე არ ვიტყვი. პლუს ჩაუწიე მუსიკა არ მინდა. დროზე. ოხო ხაქრამბავია. რამბავი. ეს ამდენი როდინდელი აღარ მახსოვს. სამოცდაექვსი ძველი. ეს უფრო მეტად იმ ყველის და იმისა ყველი რომ მოვა. 12. აჰა, 57. აურა ბევრია. გადი. კაი. ზამე ხო არ მაკლია მე. ახლა ამა. ასე ერთად შევინახავ და დავაწერ რომ ვიცი თუ რამდენის არის. რომ მე ჩემი ის გავაკონტროლო ის ამოსვლები იქ. ეხა არის
ორი კვირა ხელფასობამდე. ორი კვირა არა, 19-ში ირიცხება. 19-ში. გავაკონტროლებ. Pasta. წაიღე არ მინდა. რა? ტელეფონი შეინახე. ხელი არ მოგიდო. გოდე. არ ვიცი იქიდან რატომ წავედი. საიდანდე? იქიდან აქედან. აქედან. აიდე. ხო, და ჩემს შვილებს ნუეხებით კიდე, თქვენი ბინძური და მყრალი ენი. როცა უნდა ილაპარაკებს, როცა არ უნდა არ ილაპარაკებს. ღმერთო დიდებულო რა შეჭამეს. ესე რომ ბავშვების აუტანლობა გაქვთ ადამიანებო. არ გცხვენიათ. ან ღმერთის როგორ არ გეშინიათ. საერთოდ ღმერთის გეშინიათ, არა რატომღაც. ახია თქვენს თურმე რა. ღმერთო დიდებულო. შენ გაუნათე კონი ხალხს. მაგრამ რაღაც არ ამგონია ის რომ მოხდეს. კარგი, ამას შევინახავ არ გამიფუჭო. ეს 30-ია. მე მგონი 30-ია, 31-ით არისო მუხა მითხრა ეს დღეო და ეს დღეო უფრო სწორედ. მართლა ეხა ამაზეც დამიწყე. მაგრამ აი და რდი არ მადადებს და იმდენად არ მადადებს ხალხო. ეს იმდენად მართლა აი ესეთი როგორ გავხდი, ესეც არ მომწონს. იცით რატო? იმიტომ რომ იმდენად ვიდევდი ხალხის თითოეულ სიტყვას პრინციპის გამო გულში მართლა და იმდენად ვაკეთებდი იმას, რაზეც მეუბნებოდნეში ვერ გააკეთებ და ასე და ეს. იმდენად რომ აი მე ესეთი მიყურებდნენ როგორ მოახერხა. ეხლა კიდე აი ბევრ რამეზე აი დაიკიდეო რომ გეტყვიან ზუსტად ეგ მაქვს. ძალიან განვითარებული ეს დაკიდების სინდრომი. ესეც აღარ მომწონს სიმართლე რომ გითხრათ, იმიტომ რომ ბევრ რამეს მაგალითად არ დავიკიდებდი და გავაკეთებდი პრინციპის გულზე, მაგრამ რა ვიცი, ჯერჯერობით ნახოთ და მერე რა იქნება. ჯერჯერობით ასე ვარ. მერე ძალიან შეეხა, ხომ მინდა ყველი მინდა გავაკეთებ, იმიტომ ვიყიდე ეს ღირღილი ქვეყნის მაქვს. სადღაც 1-10 რო გავაკეთო ხომი, იმდენი ღირღილი მაქვს, ოღონდ ისეთი გასარეცხა იმას მოუნდები მე დიდხანს, ამიტომაც ეს ვიყიდე. და ეს ბრინჯის ფაფა ცოტა არის ამაში და ამით გავაკეთებ სულ ცოტა ამაში. სულ ცოტა დარჩენია. ამიტომ გავაცხელოთ მე შევჭამ მაგას. გეგას ნაჭამი. მაგალია.
ზუსტად 3 გამოვიდა, მეტი არ გამოვიდა. სამივე შეჭამეს და ვშო. დედი ჩაუწიე მუსიკა. გოდე მუსიკა. აბა პეპა კოჭი არ ჩართეთ? მე არ ჩავთე. ახდებოდა ცეკვაზე ვინ იყო? ლაშა იყო, ანდრია იყო. გიორგი არ იყო? 4 კლასი. და თან მოვიან ჯამ. ეგერ გიდევს. Gifte. მუსიკა არ მინდა და ოჩერდე. ჯედარია შენ და მე. ა? ხმერთო. აი დედიკო მე მოიფიქრებს მამა რამე სხვანაირად გააკეთებს. დღეს კინგბოქსზე უნდა წამეყვანა და არ წამეყვანია გეგას გამო. მაგრამ გოდეს წესით წავიყვანდი, მაგრამ ნაოფლარის პირდაპირ ისე წაყვანა არ მინდოდა. შენ არ გამოგიცვლია, ხო? ოფლიანი არ იყავი? ხო იყავი ოფლიანი? No, კი როგორ არა, no. ყველაფერზე ოფლიანო და არ იყო ოფლიანი. აი ერთი დღე არ წავყევი და ესეთი მოვიდა ოფლიანი, ასეთ წვიმაში. ეს არის, რაც არის ხალხ. მე თუ არ წავყევი, მე თუ არ ვსდიე ამათ კუთხში, არაფერი არ გამოვა. აი ესე როგორ შეიძლება ეხა. დღეს სპორტი ქონდა სკოლაში და ტანსაცმელი გავატანე, ჩვეულებრივად გამოვცვლე, ჩაუცვია, მაგრამ იქ რატო არ გამოიცვალა, იცით? 2-დან 3 საათამდე არიან ესენი, ბიჭები. მერე უკვე 3-ზე მოდიან 3-მდე. ის გოგოები, დიდი გოგოები რო არიან და იმათ რცხვენია და ეს არ იცვლის მერე მან. მე ძალით ვუცვლი. იქ. ეგ არის და ეგ მეტი კი არაფერი. კარგი. წავედი ხა მე. ესეთი იყო ჩემი დღე დღეს. დღეს 30 მარტია. 31 ხვალ და მე პირველი არის 4 შაბათი, მოკლედ 4 შაბათი უთმაილ ბიჭმა, ძღოლმა და ესე იგი ზუსტად 4 შაბათია პირველი. 1 აპრილამდე მქონდა ვადა იმ საბუთების მიტანის გოგოებს დღეს მიუტანიათ, მაგრამ მე რამე ხვალ მიუტან. ასე რომ თავარი არ დამიგვიანია. ფოტოსურათი და ჯანმრთელობის ცნობა მერეო უკვე იქ ეწერა და მუხა მაგიტომ არ გამიკეთა ფოტო გეგასი, თორე ეხა ხო გავაკეთე ჯანმრთელობის ცნობაც და ფოტო ორივესი გეგასი და გოდესი იქ კინგბოქსზე რო შევიყვანეთ ბავშვები მაგის იქაც საფუთები იყო საჭირო. ხო და მოკლედ მერე გაგიკეთებო მითხრა ხო წერია რომ ჯერ არ სჭირდებაო და მერე გეტყვიან ამას და მერე გავაკეთებო, იმიტომ რომ კიდევ მერე ან დაიკარგოს ან რაღაცა როგორც ბაღში ხშირად იშვიათად კაი მოკლედ. ქსელოასლები რაღაცების რომ ჭირდება ხოლმე. მაგიტომ ჯობია რომ მერე გვიან როცა გითხრეს მაშინ მიიტანო და მოკლედ ესე. აი ესეც ვერ მიმიტანია ბაღში ხო მეტად. გაკეთებული მაგზა ვერ მიმიტანია. ხელით უნდა მოაწერო იქ რაღაცასო და ხვალში ვეცდები რომ წავიდე. ამ საფუძს რომ მიუტან მასწავლებელს, მაშინ გადავალ იქეთ, ამათ ეძინებოდეთ იქნება მაგ დროს და გოდეს გავყვები მე პირდაპირ. ესე წავალ, ესე გავაკეთე სხვა გზა არ არის. ესენი მარტო გეგა და ადა მარტო არ დაიტოვებიან ჩხუბობენ სულ. ტელევიზორს ვერ იყოფენ, იმიტომ რომ ადა საერთო ტელეფონით არ სარგებლობს, არც გეგა არ სარგებლობს, ეს გოდეა სულ დროს რო იხელთებს ჩამზრალი როა. ეს არის და ეს წავედი. ბედნიერ დღეს, პოზიტიურ დღეს და ნაყოფიერ დღეს გისურვებთ ყველა კარგ და ნორმალურ ადამიანებს. ვინც ესე გულით ჩაუმჯდარ ხართ ჩემი ვიდეოებს, ჩემი კარგი რომ გახარებთ, ცუდი რო გწყენთ და ასე შემდეგ. აი ადამიანებს ყველას კარგი დღე.
მშვიდობიანი, პოზიტიური და საერთოდ ყველაფერი კარგად გისურვებთ ცხოვრებაში. წავით.